ქალაქის ისტორიული უბანში განახლებული გზა და ტურისტული ზონა მოეწყობა. აღადგენენ კორპუსების ფასადს. ყოველფრისთვის კი 5.400.000 ლარია გამოყოფილი. სპეციალისტებმა პროექტი უკვე წარადგინეს. Ასფალტის საფარი მთლიანად იქნება აღებული და სულ კეთება ეს ბეტონისა და ქვაფენილის კომბინაცია კეთება რა. რუსთავის ისტორიული ნაწილი ახალ სიცოცხლეს შეიძენს. კოსტავას ქუჩის რეაბილიტაციის პროექტზე მუშაობა ახალგაზრდა არქიტექტორთა ჯგუფმა უკვე დაასრულა. ფეხით მოსიარულეთა გზის ამ ნაწილს, რომელიც ჯერჯერობით ავტომანქანების სადგომადაა აქცეული, მოპირკეთებული ბილიკები და მწვანე გაზონები შეცვლის. მოეწყობა დასასვენებელი ადგილები, რომლებსაც ღამით ლამპიონები გაანათებს. პირველად რუსთავის ისტორიაში გამოიყოფა ადგილი ავტომანქანების პარკირებისთვის. ქუჩებში ქვაფენილის დაგებაცაა დაგეგმილი. მოსასვენებელი სტანდარტი იქნება დეკორატიული ხეები გამოტებული. თავისი სანაგე ურნებით, რომ მოსახლეობამ აგალი არ დაყაროს ისე როგორც ეს. ლამპიონები თუ არის გათვლილი? ლამპიონები არის გათვლილი თვითონ ფეხით მოსიარულეთათვის და ასევე საგზაო ხაზისთვის. საღებავი შეიცვლება და ბაზალტის დაბუჩარტებული ქვით მოხდება ამ კედლის მოპირკეთება და ძველი იერსახე დაუბრუნდება კორპუსებს. მთლიანად აღდგება ჩამოშლილი და დაზიანებული ორნამენტები. არქიტექტორებმა განსაკუთრებული ყურადღებით შეარჩიეს ახალი ფერები ფასადებისთვის. ჩვენი მიდგომაც ასეთი იყო, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებია ის ძველი იერსახე, რაც ახლავს თითოეულ შენობას. ვეცადეთ ამ ფერების მნიშვნელობა შემოგვეტანა ქალაქისთვის. ძირითადად იქნება პასტელური და გარდამავალი ფერები, რომელიც ერთიან განწყობას შექმნის. კოსტავას ქუჩის რეაბილიტაციისთვის 5.400.000 ლარი დაიხარჯება. რუსთავის მერი ამბობს, რომ ეს ქუჩა ქალაქის სავიზიტო ბარათი უნდა გახდეს. მთავარი აქცენტი ახალ მწვანე ნარგავებზე გაკეთდება. საკმაოდ დიდი თანხის აკუმულირება მოახდინეთ ამისთვის, რომ მომხდარიყეს ისე, რომ კოსტავას გამზირის ან ნახევარი რეაბილიტაცია მოხდეს. აქ არ არის მარტო რეაბილიტაცია, არის საუბარი რესტავრაციაზე. მთელი რიგი შენობები, რომლის რესტავრაციაც უნდა გაკეთდეს, აუკო შესული არის როგორც ძეგლების სტატუსით, შესაბამისად ანუ მათ რაღაც ღირებულება გააჩნია ქალაქში. ადგილობრივმა თვითმართველობამ ტენდერი უკვე გამოაცხადა. გამარჯვებული კომპანია 10 მარტს გამოვლინდება. პროექტის მიხედვით სამუშაოები 7 თვეში უნდა დასრულდეს.